ამირის ჩატარების იდეა წარმოიშვა მოსავლებისაგან იმ დღეებში, როცა ახალგაზრდაცული იყო ნოდარი. შემდეგ ამან მიიღო პროექტის სახე. ჩვენი დელეგაცია იყო გასვენებაშიც, იქ მიუსამძიმრა ოჯახს და შემდეგ ჩაიფიქრა ეს ღონისძიება. ის ემსახურება, რა თქმა უნდა, მისი სახელის უკავყოფას. ორ მაგათ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის მარიტაშვილის სახელობის პრიზზე თამაში. ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, ხელი უნდა შეგვეწყო ამ ღონისძიებისთვის და მომავალშიც მზადავართ, რომ მსგავს ღონისძიებებს ხელი შევუწყოთ. მადლობა მოგახსენებთ ყველას ნოდარის სახელის უკავსაყოფად ამ სპორტული შეჯიბრების ჩატარებისათვის. მადლობა მოგახსენებთ ასევე ნოდარის ოჯახის სახელით, რადგან გარკვეული მიზეზის გამო აქ ვერ მოვიდნენ. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ამ ტურნირში მივიღე მონაწილეობა და ძალიან გამიხარდა ჯერ რომ მომიწვიეს ამ ტურნირზე და ძალიან დიდი იმედი მქონდა გამარჯვების. ძალიან ძლიერ ვარჯიშობდი და ვიცოდი რომ მოვიგებდი.